ვის ყველა ისი არა მაგრამ ძალიან ძველი თქვენ თაგამის აზრი თქვენ საახლობლოდან თქვენი ოჯახიდან თქვენც არეთ ამყვევით ამ კარებას ამ გემის გამო აი რატომ დუმხათ რას აზავს სამშობლოზე ძვირფას აი მაინტერესებს ეს რომ ახალგაზრდა იჭერე თქვენ მაგრამ სასისხლანაზე დაფეთ ნაციონალურ მოძრაობას თქვენ რატო ამიგეთ ამაზე ხმას რატო არ წავედით 19-20 წლის ბიჭებს და დუმარენსაც ხტომაც 19-20 წლის ბიჭები თქვენს მიერ არის გამოყვანილი იქრო ბავშვები შეგაჩერეთ გამოყვანილი ბავშვები ხო ჩაიშიეთ დინასტომაზე ყველა ვიყავით და ყველას გვახსოვს ერთი ფრაზა რა მე ყოველთვის კარგად დავამახსოვრა რა სირცხვილიაო არ ჩვენიათო რომ ამბობთო რომ კაცმა კაცე უნდა იქორწინოსო და ასეთ ნარატივს ავრცელებთო საზოგადოებაშიო რა და საიდან მოგაქვთო დაადასტურა ჩვენი სრულებით ჭეშმარიტად ნათქვამი რომ ამას ჩვენ ხელისუფლებას თხოვდნენ რომ უნდა შემოსულიყო ლიტერატურა ლგბტ-ს ხარდაჭერი და აი ქალბატონმა რაც გააპროტესტა რომ საიდან მოიტანეთ რომ და ჩამოგძანდნენ რა გახსოვთ ის კვარტეტი რო ჩამოვიდა და ორი ადამიანი ფრაზას გაგასცემთ მართლა ერთმა გაგვირნაცა პირდაპირ სარწმუნოება და მეორე მოგვიწოდა რომ ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ კანონის არ მიიღოთ. ანუ თქვენ ამას ესე იგი სამართლიანად ქონია ჩვენი გასა. ჩვენ ქვეყანაში რაღაც საერთოდ ისრაფულია. არა ეს მე ქარბატონი ნატოს წინას ხდომიდან რეპლიკას უპასუხე. ეხლა დღევანდელი რაც ხო და გაიცა რაღაც მოგიცინა რა. პირდაპირ ვიტყვი მე ჩემ ოჯახზე, ჩემი მეგობრების ოჯახზე, ნებისმიერ როგორც მე ჩემი ოჯახის წევრი ზეთახება ამ კანონს და ჩვენ დღესაც ვამაყობ და მომავალშიც ვიამაყებ ამ კანონით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მას აიხება ცოტა ხანში ფარდა. ვინ არის მოღალატე? რუსეთი არავის არ გინდა და მაგალითად თქვა. რა თქმა უნდა. კი ბატონო, კანონზე რომელზეც მთლიანი ევროკავშირის, მთლიანი ეგრეთ წოდებული ნატოს, ევროპის ქვეყნები, ამერიკა, რომელიც გვეუბნება არ მიიღოთ ჟენევის კონვენცია, გვეუბნება რომ არ მიიღოთ. ეს ფასუხის დემოკრატიული ხასიათი. ანდროს ბიწონებს, ანდროს ბიწონებს კანონს რუსეთში. და ამის ფონზე როცა გვეუბნებიან საკონტროლო რატომ იყო და რატომ იყო და სხვა კონტროლები საკონტროლო იყო.